ბოლოს თუ გახსოვთ ვის მოუხადეთ ბოდიში და რატო? შეყვარებულს, იმიტომ რომ წენინად? არა, უბრალოდ გაბრაზებული იყო და უმიზეზოდ. ზოგჯერ უმიზეზოდაც უნდა მოუხადოთ ბოდიში, გეთანხმებით. ბოლოს თუ გახსოვთ ვის მოუხადეთ ბოდიში და რატო? ჩემ შეყვარებულს გამიბრაზდა რაღაცაზე. და შერიგდით? კი. აღარ გააბრაზოთ მაშინ შეყვარებული. ნახვამდის. მეუღლეს მოუხადე ბოდიში იმისთვის, რომ ვაწყეინე. და გაპატიათ დიდი ალბათობა. თქმა უნდა. ხშირად არ აწყეინოთ მეუღლეს. გასაგებია. თუ გახსოვთ ბოლოს ვის მოუხადეთ ბოდიში? დედაჩემს, მე მგონი. და რაზე თუ საიდუმლო არ არის? მე მხვეწებოდა რომ ადრე მოვიდე სახლში, იმიტომ რომ სხვა ბინაში გადავდიოდით და ძალიან გვიან ამოვედი და ავეჯის ამოტანა ვეღარ მოვასწრეს. ახლახანც მოხდა. ბოდიში. ბოლოს მოვუხადე ჩემს ალგებრის მასწავლებელს, ვხმაურავდი გაკვეთილზე. როგორ ხმაურობდი? დიახ. აი რაიმე ისეთს ხომ არ გაიხსენებდით, რაც გააკეთეთ და მერე ინანეთ, მაგალითად, შეიძლება ბოდიში არ მოგიხდიათ ამ ადამიანისთვის, მაგრამ თქვენ ინანეთ. ბოლოს სიგარეტი არ მივეცი რაღაც ეგ. სიგარეტი არ მივეცი ვიღაცას. შეიძლება ბოდიში არ მოგიხდიათ, მაგრამ რაიმე ისეთი გააკეთეთ, რაც ინანეთ. ამასაც ვერ გაიხსენებთ? კი. ბათუმში იყო მასეთი რაღაც ზაფხულში. ბათუმში როგორ? ბათუმში მოხდა მასეთი რაღაც. და რა მოხდა? თუ საიდუმლო არ არის? ნუ უბრალოდ ბევრი დავლე. ბევრი დალიეთ? ხო. და როგორ დამთავრდა ეს დალევა? ნუ ეგ საიდუმლოა. დიახ. კარგით. ნუ ფაქტია რაღაც ისეთი მოხდა, რომ მერე ინანეთ. კი, ფაქტია. ხომ არ გახსოვთ ბოლოს ბოდიში ვის მოუხადეთ და რატო? არ მომიხდია ბოლოს ბოდიში. არა? არა. ამ ბოლო დროს თუ ზოგადად არ იხდით ხოლმე? ამ ბოლო დროს. და მაშინ ძველს ხო ვერ გაიხსენებდით? აი ვინმეს რაღაც აწყენინეთ მაგალითად, ან რაღაც ისეთი გააკეთეთ, რომ ინანეთ მერე. კი, დაახლოებით 2 წლის წინ. დიახ. და რა მოხდა, თუ საიდუმლო არ არის? ისეთი არაფერი. მაშინ თუ ისეთი არაფერია რომ გვითხრათ? ანუ ბებია ჩემთან. მინდოდა რაღაცაზე ლაპარაკი და ვერ მოესწრო ეგ შეხვედრა. კი. სამწუხაროა. კარგი. ბოდიში იმისთვის რომ ვერ ვნახე თავის დროზე ალბათ. თუ გაიხსენებთ, ბოლოს ბოდიში ვის მოუხადეთ და რატო? ჩემ შვილს. და რატო? ნუ არ გავიყვანე გარეთ სასეირნოდ, ცუდი ამინდი იყო და ბოდიში მეთქი. ჩემ მეგობარს მოუხადე, ძალიან ვაწყენინე რაღაცაზე და რა. რაზე თუ საიდუმლო არ არის? ძალიან სულ უთხარი რაღაც და ეწყინა ძალიან და და გაპატიეთ შერიგდით? კი, რა თქმა უნდა, რა მეგობრობა მაგაზეა, რომ აპატიოთ ერთმანეთს ყველაფერი. მაინტერესებს თუ გახსოვთ ბოლოს ბოდიში ვის მოუხადეთ და რატო? არ მახსოვს ბოდიში. არა. აი მე მომიხადეთ ამ წამს ბოდიში..